მოგესალმებით მეგობრებო, დაგებრუნდით მომდევნო ვიდეოთი და უცბად დავიწყე ვიდეოს გადაღება, იმიტომ რომ აღმოვაჩინე ძალიან მაგარი ბაგი Dead Rails-ში. წინა ვიდეოს Dead Rails-ზე წავიდა 500 ლაიქზე, რის გამოც ძალიან დიდ მადლობას გიხდით, აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეოს და არხიც გამოიწერეთ და ეხლა მე უნდა განახოთ თამაშში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ბაგი, რომელიც არის უბრალოდ ფაქტიურად უფასო მოგებებს აიღებთ ყველა ჯერზე, გასწავლით ფრენის ბაგს. თქვენ გჭირდებათ კოვბოის კლასი, რომელთაც ცხენით სპაუნდებით პირდაპირ და შემდეგში უნდა აიყვანოთ ეს ცხენი ზემოთ, ნუ კოვბოის კლასი ძალიან მარტივი საშუალოა, თუ არ ვცდები 15 ბონდი ღირს, ზემოთ აიყვანთ ამ ცხენს და შემდეგში მოკლავთ პულიმიოტის ტიპს, იმიტომ რომ თქვენ მოგიწევთ პულიმიოტზე დაჯდომა და ზუსტად მე როგორც გავაკეთებ ყველაფერს ასე თუ გააკეთებთ, ძალიან მარტივად გაფარმავთ ულიმიტო ბონდებს და გაფრინდებით. ხოლო სტრატეგია იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ უნდა გვეჭიროს ხელში ცხენი და არ უნდა ავუშვათ, შემდეგ ამავდროულად უნდა დავჯდეთ პულიმიოტზე, შემდეგ კვლავ ხელმოჭერილი გვექნება, დავჯდებით ცხენზე და ამავდროულად ჩვენი ვინმე მეგობარი დააკლებს ცხენს HP-ს ნებისმიერი იარაღით ან თუნდაც ტყვიითაც და აი ასე უკვე გაფრინდებით, ოღონდ ხელი არ უნდა აუშვათ არც ერთ შემთხვევაში, თორე ჩამოვარდებით მიწაზე და აი ასეთი მაგარი ბაგი არის, როგორც ხედავთ. ესე უბრალოდ გადაფრინდებით, საწვავის ფულიც არ დაგეხარჯებათ და თან შერიფის თუ ხო კოვბოის კლასით საკმარისი ტყვიებით სპაუნდებით, რომ ბოლოს მოკლათ იქ 80,000 კილომეტრზე რა ვხვალთ შერიფები და მარტივად გაიაროთ. ხო, ძალიან მაგარი სტრატეგია არის, რითაც მოგებებსაც გაფარმავთ და ბონდებსაც და საწვავი არ დაგჭირდებათ. მიტოვებულ სოფელი არის, მაგრამ აქ არ გავჩერდები, იმიტომ რომ უბრალოდ უნდა განახოთ ვიდეოში გავლა. ვაი, ხელი გამეშვა, ხო, მთავარია რომ ხელი არ გაგეშვათ, ესეც გითხარით, მაგრამ მე სამწუხაროდ ხელი გამეშვა, რაც იმას ნიშნავს, რომ უბრალოდ ბაზაზე დაბრუნდებით და ამ ბაგს ხელახლა გააკეთებთ. ვაკეთებთ მეგობრებო ახლა ამ ბაგს ხელახლა, ოღონდ ცოტა ცუდად ამყავს ცხენი, მოდი გადავწიოთ უფრო შორს, დავჯდეთ, გავუშვათ. და ეგ არის, ეხლა დააკლებს HP-ს და გავფრინდებით. ასე მარტივად ახვალთ 80,000 კილომეტრამდე. ხო, მოვედით მეგობრებო უკვე დანიშნულების ადგილას, მეხმარებიან ასევე ჩემი ბიძაშვილები და თქვენ შეგიძლიათ რომ friend request-ი გამომიგზავნოთ და ერთად ვითამაშოთ ხოლმე. ხო, აქ ჩამოვედი რომ ყველა მომეკლა, მაგრამ ჩემმა ბიძაშვილმა გადაწია, მოასწრო გადაწევა სანამ მოკვდებოდა და ეხლა უბრალოდ უნდა გავწელოთ დრო და ჩაგვეცვლება მოგება. ეს ბაგი მთლად უკეთესი იქნება თუ რამდენიმე მეგობართან ერთად შეიკრიბებით, უმარტივესად გაივლით, ერთი ვიღაცა ჩავა უბრალოდ თავს გაწირავს, მაგრამ გადაწევას ყველანაირად მოასწრებს და შემდეგ თქვენ უნდა გადარჩეთ უბრალოდ ეს სამი თუ რაღაც წუთი, რომელიც სჭირდება რომ ხიდი გადაიწიოს და ასე მარტივად მოიგებთ. მოვკვდი, მაგრამ ჩემი ბიძაშვილი ცოცხალია და ესე მაინც ჩამithვლის და წესით უკვე უნდა გადაიწიოს ახლა ხიდი. ხო, იმედი არ მოკვდებით, აი ცოტა დარჩა ძალიან და აი ასე მარტივად მეგობრებო, როგორც ხედავთ, ძალიან მაგარი სტრატეგია არის. ცოტაც და რა ვერ გადაიწია მალე და ეგ არის. როგორც ხედავთ, ეს სტრატეგია ძალიან კარგად მოქმედებს, სანამ დაფიქსავენ თქვენ შეგიძლიათ რომ გააკეთოთ, გაფარმოთ უფასო მოგებები, უფასო ბონდები და რა მისიაც გინდათ, შეგიძლიათ ძალიან ბევრი მისია შეასრულოთ. დღეისათვის სულ ეს იყო, აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო და არხი გამოიწერეთ, მოდი ავიდეთ ამ ვიდეოზეც მინიმუმ 300 ლაიქზე მეტი Dead Rails-ის ვიდეოსთვის. ნახვამდის.